მოგესალმებით მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას ეთერშია გადაცემა სოციალური თემატიკა მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვარ მაყურებელს და რადიო მსმენელს მომდევნო 1 საათის განმავლობაში ექნება საშუალება გამოთქვა საკუთარი მოსაზრება ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერზე 2-388-5, ხოლო სკაიპის სამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით უღარიბესი მოსახლეობის წილით თბილისი ლიდერობს დედაქალაქში ფულადი სოციალური დახმარების მიღები 30628 ოჯახი ცხოვრობს მეორე ადგილზეა იმერეთი 19014 ფინანსურად მძიმე მდგომარეობაში მყოფი ოჯახით. შემდეგ კი სამეგრელო ზემო სვანეთია, სადაც სოციალურ შემწეობას ყოველთვიურად 14326 ოჯახი იღებს. სხვა რეგიონების მიხედვით კი სურათი ასე გამოიყურება. კახეთი 14726 უღარიბესი ოჯახი, შიდა ქართლი 13324 ოჯახი, ქვემო ქართლი 12558, აჭარა 8726 უღარიბესი ოჯახი, ცხეთამთიანეთი 5278 უღატაკესი ოჯახი, რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთი 5328 ოჯახი, გურია 4698, სამცხე-ჯავახეთი 3300 უღარიბესი ოჯახი. როდის დაიწყებს ხელისუფლება მოქმედებას და როდის განხორციელდება ის მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელზეც მთავრობაში უკვე დიდი ხანია საუბრობენ, რამდენ ხანს უნდა იფიქროს ხელისუფლებამ, რომ ადამიანების სიღარიბიდან გამოყვანა შეძლოს. ჩვენი გადაცემის სტუმარია პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი ქვეშეთის ადმინისტრაციულ ერთეულში ზურა ბურდული. მოგესალმებით ზურა, პირველ რიგში დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მოდით დავიწყოთ დუშეთის რაიონის სოციალური მდგომარეობა, როგორია, რა ხდება და თუ გამოსწორდა იმ ადამიანების მდგომარეობა, რომელზეც ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობთ და რომლებზეც ჩვენ არაერთი რეპორტაჟი მოვამზადეთ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით ჩემი მოწვევისთვის. რაც შეეხება მდგომარეობის გამოსწორებას, არანაირი ცვლილება დუშეთის მუნიციპალიტეტის მაგალითზე შეიძლება ითქვას, რომ არ არის, პირიქით მდგომარეობა არის გაუარესებული და ეს გაუარესებული მდგომარეობა გამოწვეულია როგორც ადგილობრივი ხელისუფლების უუნარობითა და უმოქმედობით, ასევე ცენტრალური ხელისუფლების უუნარობით. ანუ რას გულისხმობთ, ანუ ადგილობრივი ხელისუფლება, აი მაგალითად რა ხდება სოფლებში და რის მოგვარებას არ ცდილობს თუ არ უნდა თუ არ არის შესაბამისი ბიუჯეტი? ანუ შესაბამისი ბიუჯეტი არის, მაგრამ ეს ბიუჯეტი განიკარგება არასწორად, შემდეგ ამის ხარჯვაც არასწორად ხდება, თუნდაც აი ერთ მაგალითს დავასახელებ, ერთ-ერთი ღონისძიება ეს მოკლედ პორმარილი ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, დუშეთის მუნიციპალიტეტს დაუჭდა 40000 ლარი. აი ამის ფონზე ეს იმას ნიშნავს, რომ მათ ჩაატარეს ღონისძიება და ერთი საღამოში რო ჭამეს სვეს და იქეიფეს ადგილობრივი ბიუჯეტიდან 40000 ლარის გადახდა მოხდა იმ შესაბამისი ორგანიზაციის სასარგებლოდ, რომელმაც ეს ღონისძიება ამ ყველაფრით უზრუნველყო. აი ამ მიდგომით ვერანაირად ვერ მოხდება და არც მოხდება ალბათ სამომავლოდ ამ ხელისუფლების პირობებში არც ერთი ადამიანის ჩვეულებრივი მოქალაქის სოციალური მდგომარეობის გამოსწორება. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, არ არის ეს ნება ხელისუფლების, როგორც ჩანს, არ აღმოაჩნდათ ამის უნარი. თუნდაც კიდევ ვიმეორებ, დუშეთის მაგალითზე ადგილობრივი ხელისუფლების არჩევის დღიდან უკვე წელიწადი სრულდება. რამდენად მიზნობრივად არის თუნდაც ბიუჯეტი ზურა გადანაწილებული, რა თქმა უნდა სოციალურ დაუცველ ოჯახებზე, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად ამ სტუდიაში ვსაუბრობთ სწორედ იმ ადამიანების მდგომარეობაზე, რომლებსაც დღეს ყველაზე მეტად უჭირს. ეხლა დასკვნები თვითონ მაყურებელმა გააკეთოს, მე ციფრებს მოვიყვან. ანუ იმ ფონზე, როდესაც ადამიანები მიმართავენ ადგილობრივ ხელისუფლებას ოპერაციებისა და მსგავსი ხარჯების ასანაზღაურებლად, ან და როცა მიმართავენ დასახმარებლად, ადგილობრივი განსაკუთრებით ხშირია ხოლმე მედიკამენტებზე და ოპერაციებზე თხოვნა დაფინანსების კუთხით. ადგილობრივი ხელისუფლებიდან პასუხი არის, რომ მათ ამისთვის შესაბამისი ბიუჯეტი არ გააჩნიათ და მოქალაქეებს აბრუნებენ უარით. ეს იმ ფონზე, კიდევ ვიმეორებ, როდესაც მხოლოდ ერთი ღონისძიების და KP
ოჯახის დაფინანსება ადგილობრივი ბიუჯეტს დაუჯდა 40,000 ლარი. და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით კიდევ ვიმეორებ, არც უნარი არ აღმოაჩნდა, არც ადამიანებთან ურთიერთობის სურვილი, მოსახლეობასთან ურთიერთობის სურვილი არ აღმოაჩნდა ადგილობრივ ხელისუფლებას. შესაბამისად ისინი მოწყდნენ რეალობას და ვერ გაითავისეს ის ტკივილი, რაც იქ მცხოვრებ ადამიანებს გააჩნიათ. ამიტომ ისინი არიან აბსოლუტურად სხვა მოცემულობაში, ადგილობრივი მოსახლეობა არის აბსოლუტურად გაჭირვებული. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა, მოდით დავიწყოთ ზემო მლეთა, რომელიც არის მეწყერ საშიში ზონა, აქ ცხოვრობს თუ არ ვცდები 8 ოჯახი, რომლებიც უკვე ძალიან ბევრი წელია გადასახლებას ითხოვენ, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ 3 წლის ბავშვის სიცოცხლე იმსხვერპლა მდინარე არაგმა. კი ბატონო, ეს ამ სტუდიაში უკვე რამდენჯერ გავჟღერდა და ეხლაც კიდევ გავიმეორებთ იგივეს, რომ აქ ამ მდინარემ გაიტაცა ადგილობრივი მოსახლე ბავშვი 3 წლის, მხოლოდ იმიტომ რომ არ იყო შესაბამისი სამუშაოები ჩატარებული, ანუ იქ იმ ტერიტორიაზე ვერ ჩატარდება ის სამუშაოები, რითაც შესაძლოა ადამიანის სიცოცხლე იქნეს დაცული. ეს პრობლემა 2010 წლიდან სახელმწიფოს უდგას. ამ ადამიანების მოთხოვნა იყო, რომ იქვე მდებარე სოფელ საყურიანში მომხდარიყო მათი გადასახლება, წინა ხელისუფლების პირობებში მათ მიიღეს დაპირებაც, ნაკვეთებიც გამოიყო, რაც შემდგომ საკუთრებაში ბატონი ერკლე ტრიპოლსკი და ასე რომ თქვა გიზო ჩოხელი მოვიდნენ ადგილობრივ თუ ცენტრალურ ხელისუფლებაში, მათაც გასცეს სწორედ ზემო მლეთაზე დაპირებაზე. ნათია, ყველა არჩევნებზე არის ის თემა, რითიც ამ ადამიანებზე манипуლირება შეუძლია. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ სჭირდება ეს თემა ხმების მოსაპოვებლად, ამ წინა საარჩევნო დაპირდებიან, რომ მათ ამ მოთხოვნას დააკმაყოფილებენ, თუმცა ვიმეორებ, 8 ოჯახი დღემდე იმ სიცოცხლის საშიშ პირობებში ცხოვრობს, სადაც დევს გეოლოგიური დასკვნა, რომ იქ ცხოვრება არაფრით არ შეიძლება. ერთი თვის ვულკანი ალბათ არც კი იყო ძალიან დიდი წვიმები, ამოვიდა ადგილობრივი ხელისუფლება, თუმცა მაშინაც გაიცა დაპირება, რომ ისინი აუცილებლად მათ პრობლემას მოაგვარებენ. ანუ ისე არის განლაგებული, არ ვიცი ჩვენს ტელემაყურებელს ახსოვს თუ არა, იქ სახლები ზემო მლეთაში, რომ პირდაპირ წყალი სახლებში უვარდება მოსახლეობას და თავსაც ვერ შველიან. არაგვის ადიდების შემთხვევაში გამოდის ლომისის მთა კეტავს არ აქვს, რაც პირდაპირ აგუბებს ამ არაგვის და ამ არაგვის დაგუბებით უკვე ამ 8 ოჯახს ექმნება საფრთხე. ანუ ამათი გადასახლების არანაირი პრობლემა სახელმწიფოს არ უნდა ქონდეს, იმარტივი მიზეზით, რომ ეკონომიკის სამინისტროდან პირადად მე აღებული მაქვს წერილი, სადაც ეწერა, რომ გადაცემდნენ საყურიანის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწის ნაკვეთს. არანაირად რთული პროცესი არ არის ნათია, პირიქით ეკონომიკის სამინისტრო წამოვიდა ამ პირობაზე, რომ თუ მოხდებოდა იმ ტერიტორიაზე განაშენიანების გეგმის დადება, მაგრამ საოცრება ის იყო, რომ განაშენიანების გეგმა თვითონ ეკონომიკის სამინისტროს უნდა დაედო იქ და ეკონომიკის სამინისტრო მოსახლეობას მოთხოვა, თვითონ ეს წერილი მე პირადად მივაწოდე ზურა ფსეხნიაშვილს, დუშეთის მუნიციპალიტეტის მერს, თუმცა ეს პიროვნება ხშირად ვიმეორებ არის არაადეკვატური, ანუ მე ეჭვი მაქვს, რომ ჩემი საუბრი შინაარსიც ვერ გაიგო, იმიტომ მას საუბრიდან შინაარსის და აზრის გამოტანის უნარი არა აქვს ამ პიროვნებას, მაშინაც მითხრა მომცა დაპირება მეც, რომ რაღაცა ნაბიჯებს გადადგავდა, ქუცნაშვილს ჩართავდა პროცესში, რის შემდეგაც ეს პრობლემა მოგვარდებოდა. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ის 8 ოჯახი იმავე სიცოცხლის მოსპობის საშიშროების პირობებში ცხოვრობს დღესაც, ნაბიჯი არაა გადადგმული არც ადგილობრივი ხელისუფლებიდან, არც ცენტრალური ხელისუფლებიდან და ელოდებიან ალბათ არ ვიცი. საინტერესოა ეს, რომ ოჯახი როგორ ირჩენს ზურა ზემო მლეთაში თავს, თუ აქვთ სახელმწიფოსგან სოციალური დახმარება? სახელმწიფოსგან სოციალური დახმარება ქონდა ერთ ოჯახს, თუმცა მათაც მოუხსნეს ამ 8 ოჯახიდან. რაც შეეხება ამ 8 ოჯახის, ესე იგი, რითი ირჩენს თავს, ისინი დასაქმებული არიან გუდაურში, ნათია და სწორედ ესაა, თუმცა სახელმწიფომ თავის დროზე მათ შესთავაზა საგარეჯოში და
კიდე სხვა რაიონებში ადგილები, მაგრამ ეს ადამიანები იქედან ვერ გაწავლენ სხვაგან, იმიტომ რომ ისინი მუშაობენ და დასაქმებულები არიან გუდაურში, თუ მათ ამ საარსებო წყაროს მოუსწობ, ანუ გუდაურს მოაცილებ, გამოდის რომ ის ოჯახები სხვაგან ვერ იშოვიან სამსახურს ამ მოცემულობის პირობებში, რაც ჩვენს ქვეყანაშია, ამიტომ მათი უზრუნველყოფა ადგილებით და საცხოვრებელი ბინებით უნდა მოხდეს იმ ტერიტორიაზე, რასაც ისინი ითხოვენ. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ადგილობრივ ხელისუფლებას ამ პრობლემის მოგვარების სურვილი არ გააჩნია, იმიტომ რომ ესე იგი ყოველ მიმდინარე წელს ადგილობრივი ხელისუფლების ბიუჯეტიდან იყოფა უზარმაზარი თანხები აქ ნაპირსამაგრის სამუშაოების ჩასატარებლად, უკვე აი სადღაც 3-4 წლის განმავლობაში 380,000 ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დახარჯული ნაპირსამაგრის სამუშაოებისა, თუმცა იგივე პრობლემის წინაშე დგას მოსახლეობა, ანუ იქ ამ ფულით პრობლემა ვერ გადაწყდა. მაშინ როცა ეს თანხა სრულად საკმარისი იყო საიმისოდ, რომ ეს 8 ოჯახი იმავე ტერიტორიაზე სახლებით და ადგილებით უზრუნველყო ადგილობრივ ხელისუფლებას. და რაც შეეხება გრემისხევის, სოფელ გრემისხევის მოსახლეობას, ისინი მეწყერ საშიშ ზონაში ცხოვრობენ და განსაკუთრებით წვიმიან ამინდში ძალიან საშიშია, რომ რაიონიდან წახვიდეს სოფელ გრემისხევში, უბრალოდ გზა არის ძალიან საშიში, არ იცი რომელი, ასე რომ ვთქვათ, კლდე ჩამოინგრევა, იმდენად ცუდი მდგომარეობა. რა ხდება, როგორ ცხოვრობენ სოფელ გრემისხევში ადგილობრივები? მე როდესაც ვიყავი რამდენიმე წლის წინ გადაღებაზე გრემისხევში, თითქმის დაცლილი იყო სოფელი. იმიტომ რომ არ არის შესაბამისი პირობები. ყოველი გავლისას რომ გეშინოდეს, რამე არ დაგექცეს, თავზე ძალიან რთულია იქ ცხოვრება. ანუ ადგილობრივი ხელისუფლების მიდგომა როგორც ზემომლეთაში, ასევე გრემისხევში არის ერთი და იგივე. ანუ მათი მიზანი პრობლემის მოგვარება იმ მოცემულობით, როგორც ისინი მუშაობენ ჭყალებში, თუ ამას მუშაობა ქვია, მათი მიდგომა საქმისადმი არის ესეთი, რომ არ აქვთ მათ სურვილი პრობლემა მოისპოს, იმიტომ რომ ადგილობრივი ბიუჯეტიდან ამ რაღაცა წყალდიდობა იქნება თუ სხვა სტიქიური მოვლენა, ადგილობრივი ბიუჯეტიდან ხდება გარკვეული თანხების გამოყოფა ამ სამუშაოების მოსაგვარებლად, რა დროსაც მათი ოჯახის წევრების ინტერესი პირდაპირ ემთხვევა ამ გამოყოფილ თანხას, ანუ ტენდერებს იგებენ მაგალითად უამრავი შემთხვევა უკვე ესეთი დუშეთის რაიონში ტენდერები. უამრავი შემთხვევა, როდესაც გზის სამშენებლო სამუშაოებზე ტენდერი მოგებული აქვს ომარ ქუცნაშვილს, ზაქარია ქუცნაშვილის მამას. კიდევ უამრავი შემთხვევა, როდესაც ასეთ დიდ პროექტებზე, ან დიდ ფული, სადაც დიდი ფული გამოდის, ზაქარია ქუცნაშვილთან დაახლოებული პირები იგებენ ამ ტენდერებს. ანუ პრობლემის მოგვარება მათთვის ნიშნავს, რომ ეს თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან აღარ გამოვიდეს, შესაბამისად მათ ფინანსური მოგება ვეღარ უნდა მიიღონ. სწორედ ამიტომ, რომ იგივე ზემომლეთაში, იგივე გრემისხევში და დანარჩენ დუშეთის მუნიციპალიტეტში არის ერთი და იგივე პრობლემა მარადიულად, რაც მათთვის, ანუ ხელმძღვანელობისთვის არის ფინანსური მოგების მიღების საშუალება. აი სწორედ ამიტომა, რომ დუშეთში არსებობს რამოდენიმე პრობლემა, რომელიც 10 წლის განმავლობაში არის ერთი და იგივე და მათი მხრიდან ამის მოგვარება არ ხდება. სწორედ ეს არის მიზეზი. დიდი მადლობა ზარია პირდაპირ ეთერში საღამოს შტაბის გამარჯობა გისმენთ. ალო, გამარჯობა ქალბატონო ნათია. მოგესალმებით თქვენ სტუმარს. მე თქვენი სმენელი ვარ ყოველთვის, მაგრამ რა მაინტერესებს იცი? მიაბრეთ დაგიეკეთ ასეთი საუბრების სად რა ხდება საზოგადოებამ ყველაფერი იციან, მაგრამ აი ხერო ასე გამოდიხარ. კი, ყველა პრობლემა თავრობა არაფერს არ აკეთებს. ხერო გადმოსცემთ ამას და ხალხი ზიანდება. აზრი აქვს რამე ამ გადმოცემა. აბა მიპასუხეთ ერთი. რას აქვს აზრი ქალბატონო, ვერ გავიგე სამწუხაროდ თქვენი კითხვა, თუ შეიძლება გამიმეორეთ. დაგირეკეთ მე თქვენ აბიტაცია, მაგრამ არ მომეხმარეთ. იმას აქვს, რომ ასეთი ყოველდღიური გადმოცემები და თავრობა არაფერს არ ახდენს ყურადღებას. აი ყოველდღიური გადმოცემა, აზრი აქვს ამ გადმოცემებს? ქალბატონო, ერთი უბედურება რომ არ აკეთებს, მაგრამ ჩვენც თუ ამაზე გავჩნდებით და არ ვიტყვით, ეგ მეორე უბედურებას მოგცემს კიდე უფრო უარეს ალბათ იმას, რასაც დღეს მოცემულობით ისინი აფუჭებენ.
ორმაგად გააფუჭებენ იმის მოლოდინში, რომ ამაზე ხმამაღლა არავინ არ ისაუბრებს და ალბათ ამ საუბარშიც აზრი აქვს. დიდი მადლობა ზურა და რაც შეეხება ქალბატონის კითხვას, ქალბატონო, ჩვენს გადაცემებს აქვს თუ არა აზრი, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სიუჟეტების შემდეგ დაახლოებით 1700 სიუჟეტის შემდეგ 500-მდე ოჯახს სახელმწიფო აღუდგინა სოციალური დახმარება, 10 ოჯახამდე სოციალურად დაუცველს საზოგადოებამ, ასე რომ ვთქვათ, ბინის ყიდვა შეძლო საზოგადოებამ იმდენად გაერთიანდა სრულიად საქართველო. ახლა თქვენ შეგიძლიათ გამოიტანოთ აზრი, აქვს თუ არა ამ გადაცემას, რომელიც ყოველდღურად გადის, ჩვენ ყოველდღურად საუბრობთ სოციალურად დაუცველებზე, ყოველდღურად საუბრობთ სხვადასხვა რაიონების სოფლების პრობლემებზე, რომელიც აინტერესებს მოსახლეობას და ამაში ვერ დაგეთანხმებით. ახლა ჩვენს ეთერში საინფორმაციო გამოშვების დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ არ გადართოთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გრძელდება გადაცემა სოციალური თემატიკა, მე ჟურნალისტი ნათი ამაზანაშვილი ვარ. ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა გადამღება ჯგუფმა დუშეთის რაიონის სოფელ დგნალში მოამზადა. დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფლებში სოციალურ საკითხებთან ერთად მთავარი პრობლემა დაზიანებული გზა და სასმელი წყლის უქონლობაა. მოსახლეობას ცხოვრება და თავის რჩენა ძალიან უჭირს. განსაკუთრებით რთულია ზამთარში გადაადგილება და ოჯახების პროდუქტებით მომარაგება. წლებია დგნალში დარჩენილი ადგილობრივები ხელისუფლებას დახმარებას უშედეგოდ სთხოვენ. ნუნუ ავსაჯანიშვილს და ლიდა ქავთარაძეს მთელი ცხოვრება დუშეთის რაიონის სოფელ დგნალში აქვთ გატარებული. ახალგაზრდობის მძიმე ჯაფას იხსენებენ და დღევანდელი ცხოვრებით უკმაყოფილო არიან. მძიმე და მწარე სიბერე. ეს არის მთაში დარჩენილი ქალბატონების მთავარი ტკივილი. მე ვარ მარტო ხელა და მეუღლე რო იყო დაიწყო სახლი და გაეკეთებინა მე დავრჩი ესე და ვარ ესე გაჭირვებულად მოსავალზე ვებდი ჩემი ამ ტოფი ჯანითა და აი ერთ დღეს გამოვედა ესე და გვალვით ხან წყავდი ხან რაღაცა მაგრამ რა ვიცი უცბად რა ეტაკა სულ გაშავა და აი როგორი მსხმოი არის პომიდორი აი ესე გახდა რა უნდა ქნათ ზამთარში? არ ვიცი. ძველად აი ზემოთ ციხის სოფელში ცხოვრობდა ჩემი მეუღლე. მერე წავედით თბილისში. მერე იქ მიწის ძროზე დაგვენგრა ის ჩამოვარდა ჭირი, ეხლაც ეგრე არის იქა. ხო და მე წამოვე აქა. ჩემი შემოსავალი არის პენსია. წამლებზე რო ნახat ჩემი ისტორია და ჩემი წამლები რა ვიცი. ამაზე მეც წამალს ვანდომებ და ეს ცხოვრ. სოფელში ესე რაღაცას ვეწვალები რომ რაღაცით გავიდე იო. ხან მძიმე ზამთარია, ხან არ არის მძიმე ზამთარი. ზამთარში ძალიან ცოტა. გაჭირვებით უნდა მოიმარაგა შეშა, ფქვილი, მარილი, სულ ყველაფერი რომ ზამთარში გაყინულ გზაზე ვერ ახვალ და ვერ ჩამოხვალ, მანქანაც ვერ ავადის და ვართა ეს. პრობლემები გზა. არაფერი არ არის სოფელში. ყველაფერს მოწყვეტილები ვართ. არც ბაღი, არც ამბულატორია, არც სკოლა. აი იმიტომ დაიცალა სოფელი რომ ყველა ბავშვი 7 წელსაც 6 წელს არ ხდება უნდა წაიყვანა მეტი გზა არ არის აბა აქ ვერასწავლი აი ეს ბავშვი აი მანდრო ბავშვი აი ფეხით ჩადის და ამოდის იქ გზაში კი ხითთან ხდება მარშრუტკას მიყავ მოხავს დანარჩენი სულ ფეხით დადიან ძალიან ძნელია რომ ბავშვებს ზამთარში უწევს 4 კილომეტრი ფეხით სიარული გაყინულ გზაზე აი ესეთ იმაზე გზაზე რომ მანქანაც დრო ვერ დადის
აი ესეთ გზას. თან ამბობს რომ მოვა, აი 4 კილომეტრი გაივლი და გამოივლი. ვიღლებიო. და მე უკვე გონება სულ უნდა რომ დაისვენოს. მე შეიძლება ის წავიდეს ან საქონელში ან ხორს მიხედავს ან რაღაცას მიხედავს ბავშვმა. იმდენად დატვირთული არიან აქ ბავშვებიცა და დიდებსაც არის აი შრომა დაუფასებელი სოფელი. ძალიან სწვალობ, მაგრამ არ გიფასდება. იმიტომ რომ მოწყვეტილი ხარ ყველაფერი. 20 წელიწადში კერა უფრო ეს მოხუცები ვართ აქ. და ახალგაზრდები აი ესე მოდიან დაჩებზე სწავლობენ, ზოგს ბინა აქვს, ზოგს კირით არის, ზოგი როგორ არის და დაიცლება სოფელი, არავინ აღარ იცხოვრებს აქ. ჯანი აღარა მაქვს. ძალიან ცუდი ადგილია სამარხო, აი ძალიან საჯაფო ადგილი არის და აქამდე მოაღწევე და ეხლა აღარაფერი აღარ შემიძლია. ეს ერთი თვალით დავიზიანე, თვალით აღარა მაქვს. მეორეც აღარ გაგულდაღაც ეს აი ხედავს რა ვიცი. ვარ ერთ გაჭირებაში. შემოსავლება რა შემოსავალი, არაფერი შემოსავალი არა მაქვს, არაფერი, არა პენსიის გარდა. აგეთ გინა შადის აი ფანჯარაზე სუწამლებით მაქვს სავსე იქაობა. პენსია აღებამდე არ ამკმაობს, რომ იმდენი წამლები მინდა. წნევა მაქვს მაღალი, გული ვერა მაქვს, კარგა. გული მაწუხებს. სახსრების ვერა დგები ფეხში მუხლები მაწუხებს. სუწამლები ძალით ავარ რაღაც, სუწამლები ძალით. არ ვინ არის სოფელში იმდენი ისა ხალხი თუ გამაიქცა ჯიელობას, აბა რაღაც გააჩერდებიან აქ რა უნდა გააკეთონ. სკოლა აქ არ არის. თუ იმას ვეხვეწები სულ ყველას რომ ვინმე მოვარო. ეგთანი დაგვინიშნონ, კვირაში ერთი დღე მოიდეს, რომ წნევა შეგვიმოწმონ. დარბივარ დაარბოლებ აპარატს, ხანიკ წავალ, ხანიკ წამოვალ, რომ ვინმე ვიშოვო, რომ გავიგო წნევა მაღალი მაქვს თუ დაბალი. ზოგჯერ დაბალია და მე მაღალი წნევის წამლებს ავსვამ. რა იმ წუთშიაც არ ვიცი რა წნევა მაქვს, უბარგანაო, არა მაქვს თავი. ძალიან საჯაფო იყო. მე მიდანა ვარ კაიშაურებიდან, ჯაღმიანთიდან, ჯაღმაიძე ვარ ქალი, იქიდანა ვარ. პატარა ვიყავ რა 18 წლისა რომ მამიშორა ჩემო დედამ და გამათხოვა. იმის შემდეგ სუჯაფაშია ვარ, საქმეშია ვარ. ადრე დედამთილი მამამთილი ყვანდნენ. ისინი შრომობდნენ, მეც იმათ მივდევდი, ჩემი ქმარი ცხარში დადიოდა, დღე საქონელში დავდიოდი, ან თაში სახვეტელზე დავდიოდი. მოვიდოდი საღამოთი აი წყალი კარგა შორა და მოვზიდადი სანამ სინათე იქნებოდა წყალს. ღამეს ურეცხავდი იმ ხიზანს ამ 5 შვილს ხო უნდა და დარეცხა. ბევრი საქონელი ყავდა აქ სულ ყველას, მარტო ჩვენ კი არა. ბევრი საქონელი, ოჩერედით დავდიოდით საქონელში. როგორც უნდა საქმე ქონიყო სახლში უნდა აგეკიდნენ გუდა დილითა და წაისულიყო ცრუხელში. 1-7 კილომეტრზე სათიბსახვეთზე დავდიოდით. სულ ყველაფერი გვიჭირშულობა რა გვიჭირს, გზარი უბედური გზა ვერა და ვერ გააკეთეს ერთხელ ისე რომ მანქანა მოიდეს. გააწვიმდება, გაირიყება, გააღლიდა. იტყვიან ამდენი თანხა ჩაირიცხა კი, მაგრამ ჩვენთვის რა იქნა არაფერი. მე ვერცად ვერ დავდივარ, ვერც რა ის მომტანი ვერა ვარ. მოდის კი ეხლაც მოიდა ის ბაზარი მოდისო, მაგრამ ვერ ჩავი, ვერა მოიტანე ვერაფერი. პური დააქვს, ცხეთელ ბალღები დადიან, ორნი ბალღები დადიან. კვირაში ორჯერ. გვიჭირს პურის გამოცხობაც, ფქვილის მოტანაც გვიჭირს. არ შეიძლება რომ იმათ ამ თავრობა მიცან ერთი მარშრუტკა რომ მოვემსახუროს კვირაში 2 დღე ამოიტანონ პური. შეშა როგორ მოგაქვს ზამთარში? შეშა ის უთრევით აბა გადი თუ შეშის კეწარა მაქვს. შეშა არ მოგო. ეხლა ამ შემოდგომაზე ზოგებს მისცეს შეშა. ოროლი კუბი არა ვიცი რაღაცა მისცეს. ჩემთვისაც არ მოუცი. რა იქნება ცოტა გაუმჯობესდეს ყურადღება მოვაქციონე. ეხლა მარტო თავის კამებზე რო იბრძვიან. ჩვენ რა გვერგება. აი იბრძოლეს ის კარგია და ერთი მეორეზე უარესები გამოდიან სულ. ეხლა რო უყურებ ტელევიზორში რო უყურებს ისეთები გამოდიან პრეზიდენტები ისეთებს უნდა რომ ისინი არაფერი პრეზიდენტები არ იქნებიან.
სოფლებში დარჩენილ მოსახლეობას რომ პატრონობა უნდა, ეს ადგილობრივმა და ცენტრალურმა ხელისუფლებამაც კარგად იცის. მაგრამ როგორც ჩანს, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით დღემდე არაფერი გაკეთებულა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ ნახეთ რეპორტაჟი, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა დუშეთის რაიონის სოფელ დგნალში მოამზადა. ზურა, ჩვენ მოვისმინეთ ბოლოს სიტყვები, რომ როდესაც უყურებთ ტელევიზორს, აღარ გვაინტერესებს უკვე ეს კინკლაობა და უკვე აღარ სჯერა ხალხს, რომ თუნდაც პრეზიდენტი იქნება მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ძალიან გულდაწყვეტილები საუბრობენ, ელემენტარულად სოფელში არ არის ექიმი, ექთანი, ამბულატორია, აფთიაქი, მარკეტი და ანუ ფაქტიურად ყველასგან მიტოვებული ცხოვრობენ. აქ ადამიანები რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? მათია თვითონ ამ ქალბატონების პოზიცია აბსოლუტურად მესმის, ძალიან გულწრფელია მათი პოზიცია და იმ პრაქტიკიდან და მოცემულობიდან გამომდინარე მსჯელობენ, რაც ჩვენ მოცემულობაში იყო. ანუ იცვლება ხელისუფლებები, მოდიან ადამიანები, იცვლებიან გამგებლები, მერები, ეს გაუთავებელი წინასაარჩევნო დაპირებები, შეუსრულებელი ეს დაპირებები და უჩნდებათ ადამიანებს ის განცდა, რაზეც ეს ქალბატონები საუბრობდნენ. მათთვის უკვე აღარანაირ მნიშვნელობას არ წარმოადგენს, ვინ იქნება ხელისუფლების სათავეში, ვინ იქნება ადგილობრივ თვითმმართველობაში, იმიტომ რომ ეს რაღაცა ტრადიცია დაქციეს, რომ უნდა მოატყო წინასაარჩევნოდ მოქალაქე, თაშიც ახლა არის ის გულწრფელი დამოკიდებულება, რომ მიდიან ეს საუბრებიან, იჯერებენ. და მე ეს დაჯერება რომ ამ გულგატეხილობაში და იმედგაცრუებაში გადადის, მე უკვე ჩნდება ის განცდები, რასაც ეს ქალბატონი ყვებოდა. ალბათ აბსოლუტურად სწორად ამბობდა იმას, რომ არა აქვს უკვე აღარანაირი მნიშვნელობა იმ ხელისუფლების მოცემულობის პირობებში, ვინ იქნება გინ ადგილობრივ თვითმმართველობაში, გინ ცენტრალურ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ მათთვის არ კეთდება არაფერი. ანუ მოქალაქე, განსაკუთრებით მთაში მცხოვრები მოქალაქე ხელისუფლებისგან არის დავიწყებული ნათია და ეს არ ვიცი რა მიზან შეიძლება ემსახურებოდეს, იმიტომ რომ ამ ქალბატონმაც აღნიშნა, რომ ჩვენ მოხუცები რო აღარ ვიქნებით, სოფლები ფაქტიურად კვდება, იქ აღარავინ აღარ დარჩება და ერთი ბავშვია, რომელიც 8 კილომეტრს ერთი ბავშვია, რომელიც 8 კილომეტრს გადის და ჩვენ იაპონიის მაგალითზე გვაქვს ის, რომ მატარებელი არ გააჩერა სახელმწიფომ ერთი ბავშვის გამო, რომელიც სარგებლობდა მატარებლით და დადიოდა ამატარებლით სკოლაში და ჩვენმა ხელისუფლებამ ვერც ერთმა, ვერც ადგილობრივ დონეზე, ვერც ის ვერ მოახერხეს, რომ აი ამ ადამიანებს მიხედონ, ამ ადამიანებს მოეფერონ, რომ ამ ადამიანებმა მაინც შეძლონ იქ ყოფა და ცხოვრება ნორმალური, სადაც არიან, იმიტომ რომ ქალაქში გაზრდილი ადამიანი ნათია იმ პირობაში და იმ სოფელში არ დაბრუნდება. ის ადგილობრივი უნდა შეინახო, შეუქმნა საიმისოდ პირობა, რომ მას მთაში ცხოვრების სურვილი არ დააკარგინო, მაგრამ ჩვენი კიდევ მეორე მოცემულობიდან და ჩვენი ხელისუფლების დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ეს ამ ადამიანების ღმერთმა თხანს აცოცხლოს, როცა ეს ადამიანები აღარ იქნება, გვექნება ძალიან ბევრი დაცლილი სოფელი და პირველ რიგში პასუხისმგებლობა იკისრება ნებისმიერ იმ ხელისუფლებას, რომელსაც ამისი შეცვლის და გამოსწორების ვალდებულება ჰქონდა. კიდევ მეორე არ არის დღევანდელი მოცემულობაში ჩვენი ადგილობრივი ზურა სეხნიაშვილი, ჩვენი მერი, დუშეთის მუნიციპალიტეტის მერი არ არის ის ადამიანი, რომელმაც შეიძლება დუშეთის მუნიციპალიტეტს მიხედოს და მოუაროს. ეს ადამიანი არის არაადეკვატური, არის უუნარო და ჩვენ ამ ხელისუფლებამ შეგვიქმნა ის ადგილობრივ თვითმმართველობის კოდექსი, სადაც ამ პიროვნების შეცვლის არანაირი შესაძლებლობა არ გაგვაჩნია, მანამ სანამ ის 4 წელი აი ეს უაზროდ არ დაიკარგება იმის მოლოდინში, როდის წავა ზურა სეხნიაშვილი, როდის გაუღვა ვადა, რომ მის ნაცვლად მოვიდეს სხვა და იმ სხვამ რაღაცა სასიკეთოდ შეცვალოს. ანუ ეს თვითმმართველობის კოდექსი ნათია თავიდან ბოლომდე იყო იმისთვის გამიზნული, რომ რაღაცა მორგებოდა პარტიულ ინტერესს და არა მოსახლეობის ინტერესს. იმიტომ უმოქმედო ადამიანის სამსახურიდან გაშვების ბერკეტი ხელისუფლებას არ გააჩნია, მაგს მერზე საუბარი, როგორიც არის ჩვენი მერი. ზურა, რაც შეეხება, გადავიდეთ უკვე ქვეშეთი კობის დამაკავშირებელ გზაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება დღეს
რას იტყვით ამასთან დაკავშირებით? რას საშიშროებას ხედავთ ამ კუთხით? ანუ ეს პროექტი ჩვენი დეპუტატის მტკიცებით არის ის პროექტი, რომელიც ესე იგი ხადას გადაარჩენს და ხადისთვის იქნება რაღაც, ანუ შენდება სადღაც 11 კილომეტრიან 20 მთლიანად უნდა აშენდეს 22 კილომეტრი გზა, კიდევ მეორე მაყურებელმა გამოიტანოს დასკვნები. 22 კილომეტრიანი გზისთვის სახელმწიფო, ჩვენი სახელმწიფო იღებს ვალს 353 მილიონ დოლარს. რომელიც უნდა დაიხარჯოს 22 კილომეტრის მშენებლობისთვის. ანუ ეს ვალი ჩვენი შვილების კი არა, ალბათ იმათი შვილთა შვილების გადასახდელი იქნება და ან გადაიხდება. მხოლოდ აი 22 გარდა ამისა, ეს გზა არაფერს ისეც არ იძლევა ნათია, რისთვისაც შეიძლება სახელმწიფო ამხელა რისკზე მიდიოდეს, იმიტომ რომ არის არსებული გზა, რითიც სარგებლობს ეს სატრანზიტო ტვირთი, რითიც გაედინება რუსეთთან, მაგრამ ეს 353 მილიონი არის კიდევ მეორე იმ ხელისუფლების ინტერესში, რომელიც დაინტერესებული ამ ფულის აზიის განვითარების ბანკი იძლევა ამ სესხს, ამ ფულის აღებით თვითონ ხელისუფლებაში მოკალათებულმა ადამიანებმა ნახონ ხეირი. კიდევ დასავლეთში 17 კილომეტრიან მონაკვეთ გზაზე სახელმწიფო იღებს იაპონიის სახელმწიფოსგან 300 მილიონზე მეტ დოლარს. ესაც დაახლოებით 2 მილიარდ ლარზე, რაც საქართველოს ბიუჯეტის თითქმის 20%-ია და ეს მათი შვილების გადასახდელი დარწმუნებული ვარ არ გახდება, იმიტომ ისინი როგორც დაამთავრებენ ამ ქვეყანაში აღარ დაედგომლება ნათია და ისევ იმ რიგითი ქართველის გადასახდელია ეს თანხა, ვისაც ამ ქვეყანაში ცხოვრება მოუწევს სამომავლო და ეს ვერ გადაარჩენს ხადას. ხადაში არის უამრავი ტურისტული ობიექტი და ეს ამ ტურისტული მშენებლობის პროცესში ამ ტურისტული ობიექტების სრულ განადგურებას გამოიწვევს. კი ბატონო, ზარი შემოვიყვანეთ პირდაპირ ეთერში და შემდგომ უკვე ხადის ხეობაზე ვისაუბროთ. საღამოშტობის გამარჯობა გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით, გისმენთ. სამწუხაროდ გაიჩინა, რაც შეეხება ხადის ხეობას, იქ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტურისტი შეიძლება მოიზიდოს ხადა, ის არის უმშვენიერესი მხარე და არიან იქ ადგილობრივები, თუნდაც ახალგაზრდა ბიჭები, რომლებსაც უნდათ ძალიან ბევრი რამის წამოწყება, მაგრამ როგორც მე ვიცი, თუნდაც ერთ-ერთ ადამიანს ზურა ბენიაიძეს არ მისცა ხელისუფლება საოჯახო სასტუმრო საშენების უფლება. ხომ ასია თუ კი ბატონო, არა, დაგეთანხმებით ნათია ასია. კიდე ვიტყვირა სულ რამდენიმე ახალგაზრდა ცხოვრობს სოფელსკერეშიც. აი მოდით ვუთხრათ მოსახლეობას, იმიტომ რომ დაცლილია ეს მხარე მთლიანად და შეიძლება ამ მხარის უფრო მეტად აყვავება. აერთიანებს 7 სოფელს, ამ 7 სოფლიდან ცოცხალ სოფელს ვეძახით, სადაც ჯერ კიდე მოსახლეობა არის დარჩენილია დაახლოებით ზუსტად 5 სოფელიღაა დარჩენილი. ანუ ამ ხეობაში უნდა შევიდეს ეს გზა, რაზეც წეღან მქონდა საუბარი, უნდა აშენდეს 6 ხიდი და 5 გვირაბი, რაც მთლიანად ამ ხეობის არ ვიცი, მე ძალიან დიდი შიში მაქვს, რომ მთლიანად გაანადგურებს. გარდა ამისა, 63 ისტორიული ძეგლის სტატუსის მქონე შენობა ნაგებობა ამ ეტაპზე კიდე ამ ხეობაში და როდესაც მე საგზაო დეპარტამენტის თავმჯდომარეს ბატონ ქარსელაძეს ვკითხე, რომ თან უნდა გაკეთდეს რაღაცა ავსტრიული აფეთქებით და რო ვკითხე, რომ ეს ავსტრიული აფეთქება დააზიანებს თუ არა კოშკებს, მან ცინიკურად მითხრა, რომ დააყენებენ სენსორებს, მაგრამ დააზიანებს თუ არა, ეს ამ სენსორმა უნდა დააფიქსიროს, ანუ გამოდის, რომ ეს ისტორიული ძეგლები შესაძლებელია, რომ ამ მშენებლობას სრულად შეეწიროს და ხადამ დაკარგოს ის ისტორიული ღირებულება, ის კულტურული ღირებულება, რაც მას ამ ეტაპზე გააჩნია, მხოლოდ იმიტომ, რომ მოხდეს იმ 353 მილიონი დოლარის ათვისება, კიდევ მეორება, ეს არ არის გამართლებული პროექტი, არც ეკონომიკური კუთხით, არც სხვა რაიმე გამართლება შეიძლება ჰქონდეს. ერთადერთი ხელისუფლების ინტერესია, რომ მოხდეს იმ სესხის აღება და იმ თანხიდან ყველამ, როგორც ჩვენს ქვეყანაში ამ დღევანდელი მდგომარეობით ხდება, ყველამ ხელისუფლებაში მოკალათებულმა მოითხოვს ამ თანხის. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, როდის დაიწყება უკვე ხადის ხეობაში სამუშაოები?
უკვე გამოცხადებული არის ტენდერი, რამოდენიმე ნაწილად აცხადებენ და ვარაუდობენ, რომ უკვე შემოდგომის დასასრულისკენ უკვე შესაძლებელია, რომ თუ გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია და აქაც ეჭვიანათია, რომ ეს პროექტი არ იმორგებული იმ კომპანიებს, რომელიც ასევე დაკავშირებული არის ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მათ ესე იგი კომპანიებს წარმოადგენენ და მათ ესე იგი გამარჯვებული კომპანიის გამოვლენის მომენტში უკვე ეს სამუშაოები დაიწყო. დიდი მადლობა ზურა, გმადლობთ რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი ქვეშეთის ადმინისტრაციულ ერთეულში ზურა ბურდული იყო გადაცემა სოციალური თემატიკის სტუმარი. მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვმუშაობდი თქვენთან 1 საათის განმავლობაში. დარჩით ობიექტივზე, არ გადართოთ წინ საღამოს სტუდია გელით, მე კი ხვალ საღამოს 7:09-მდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.